YouTube-ს გაუმარჯოს, ყველას მოგესალმებით. ირაკლი გამარჯობა, როგორ ხარ? არა მიშავს, ის ყოლობით. დღეს მინდა კიდე რაღაცა მოვყვეთ კიდე ერთ ლამაზ და კარგ თოფზე და ცოტა ვიხმაუროთ, თან ვისროლოთ. და დღეს ისევ გვაქვს სროლებზე წამოღებული ბენელი და მოკლე აღწერაზე. ეხლა ვიღაცა იტყვის, რომ რა გაგვიხურა ამ კაცმა ამ ბენელებითო. Короче, ამოვიდაო ყელშიოს ბენელებიო ცოტა. ჩვენ მოთმინებასაც აქვს პრედელი. ფართემხმარების და ხელმისაწვდომი თოფებიც, მაგრამ მე ვთვლი, რომ ზუსტად ეს მოდელი არის ერთ-ერთი საინტერესო და ძალიან კარგი მოდელი ბენელებში გამორჩეული და მინდა რომ ამაზე ვისაუბროთ. ეს არის ბიდაიმონდი რაფაელოსი. და რა ბენელია, მაგას დანელა დაბობრივოთ, გავაცნობთ ჩვენს თვითფას მაყურებლებს. ისე დღეს 29 მარტია, თუ იცი ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ გუშინ ჩემი დაბადების დღე იყო. გილოცავ. და კიდე რაც უფრო მთავარია? ხო, ადირობის სეზონის გახსნამდე კიდევ ერთი თვე მოვაკლ თითქმის და ლამის რა. უკან ვითვლი მაგას. ხო, 1 მარტიდან უკვე რაც დაიხურას, უმასე ვითვლი უკვე მეც. სიახლე მინდა უკვე გაცნობოთ დავითის არხზეც და ჩემ არხზეც იქნება ალბათ უკვე ეს ვიდეო, იმიტომ რომ ჩემი კამერითაც ვიღებთ, ანუ დუბლირებული გადაღება მიდის ამ ვიდეოსი და თუ გამოიწერთ ჩემ არხს, ძალიან დამეხმარებით და ძალიან დიდი მადლობელი ვიქნებით თქვენი ყოველივე თითოეული თქვენგანის აქტიურობა ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ გავაგრძელო ასეთი ვიდეოების ჩაწერა. თუ რა არხი აქვს და როგორ არის, ამას ჩანართს გავაკეთებ, ან სადმე შუაში იქნება წყვეტა და ირაკლის არხს მიგანიშნებთ, თუ არა ბოლოში გადავალ და ბოლოში ჩავსვავ მაგ მინიშნებას. ერთი თხოვნა მექნება კიდე ყველასთან, ესე იგი ირაკლი რო ავა 1000 გამომწერზე, მე 1000 გამომწერზე ძალიან ბევრი ფუნქცია ემატება YouTube არხს, ეს შეიძლება როგორც მონეტიზაციის ჩართვა იქნება, ასევე ის იქნება კიდე ლაივის გაშვებას საშუალებას მიცემს და კიდე ბევრი სხვა კარგი ფუნქციები ერთვება არხს. და მაგაზე ყველაფერს თანმიმდევრობით მოგახსენებთ და კიდევ ერთი თხოვნა მექნება ჩემს გამომწერებთან, რომ ვიდეოს როდესაც უყურებთ არის ხოლმე რეკლამა. იმ რეკლამას თუ არ გადაახვევენ, სულ არის 15 მაქსიმუმ 20 წამი. ეს არხს ძალიან ეხმარება, იმიტომ რომ ის არის რეკლამაში თანხა იხდება და მე ისევ ამ დაგროვილი კაპიკებია მართალი ხა 2000-მდე გამომწერზე ძალიან დიდი თანხა არ არის, ჯერ არც ამიღია მართალი გითხრა, არც ჩარიცხულა, არც არაფერი და ხო ისევ არის შტატივი, კრონშტეინი, ისე გადაღებისთვის საჭირო ატრიბუტიკა, რომელიც საშუალებას მოგცემს უფრო ხარისხიანი და კარგი ვიდეოები გადავიღოთ ხოლმე ახლა ძველი Sony-ის კამერით ვიღებ და აგერ დგას მინდა ეს ირაკლის უფრო ესეთი ხარისხიანი კამერით გადავიღო, რომ მაყურებლებს უფრო საინტერესო და უფრო თვალსაჩინო იყოს ასე ვთქვათ ის ვიდეო, რომელიც ჩაიწერება, კარგი ხარისხით რო იქნება, სასიამოვნო ხოლმე უფრო და უბრალოდ მაგიტო წვალობთ. საშუალება არ გვაქვს სხვა ჩვენს. არა, მარტო მაგიტო არა, რა თქმა უნდა, ეხლა თევზაობის სეზონიც ალბათ თევზაობაზეც გადავიღებ და კარგი კამერით და კარგი საშუალებით როდესაც არის გადაღებული, უფრო ლამაზად ჩანს და მე მაგალითად ჩემი კამერის შეცვლა გადავწყვიტე და უკვე შერჩეული მაქვს DJI 5 Pro Action-ი. ხო და შედარებით ბინდშიც კარგად იღებს და სულ პრობლემა მქონდა ხოლმე დილით ან საღამოს ქათმის გადაფრენაზე ძალიან ბევრი კარგი კადრები მეკარგებოდა და აი ეს თხოვნა იქნება ახლა თუ გაითვალისწინებთ და არ დააიგნორებთ ჩვენ თხოვნას და ამ 15 თუ 20 წამიანი რეკლამა რო ამოხდება ხოლმე ჩვენი ვიდეოს ჩვენებისას და არ გადაახვევთ, ჩათვალეთ რომ კაპი ყულაბაში ცივა. გავაგზავნოთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დავიწყოთ ახლა განხილვა. всё. გისმენთ ირაკლი, აბა დავიწყეთ. ჯერ გავხსნათ. ჩამოვარდნოს. მოაბრუნე. გავხსენთ ეგრეთ წოდებული ყარი კეისი და გაგვხვდა ბარხატი შიგნით. ეს ბარხატი ყოველთვის მანიშნებელია ხოლმე იმის, რომ მაღალი კლასის ძვირფასი თოფია ხოლმე მოთავსებული ძალიან ხშირად. ой, პლასტიკში ყოფილა. კი, პლასტიკში. Genelde inertia system.
კიდევ წარწერა. მოდი ეცემით რომ გამოჩნდეს. ბენელი ინერცია სისტემა წერია, ჩემო ტყვილო. კარგო ხალხო, მაგრამ ეს სისტემა შექმნილი არის ლეგენდარული იტალიელი ინჟინრის ბრუნო ჩიოლანის მიერ, რომელმაც პატენტი მერე მიყიდა ბენელის და ბენელი აი ამ სისტემით უშვებდა თავის ინერციულ სანადირო ულულულიან ტოფებს. ბრუნო ჩიოლანი ამ სისტემის შემდეგ შექმნა უკვე ახალი სისტემა, ეს არის ჭკვიანი ინერციული სისტემა, რომელიც რომელსაც იყენებს უკვე წარმატებით ფირმა ბრედა თავის ერთ-ერთ მოდელში, რომელსაც ჰქვია ბრედა დამასკო, მაგალითად დამასკოში, რომელიც არის ძალიან დახვეწილი სისტემა და ძალიან მოქნილი მონადირესთვის ძალიან ასე ვთქვათ მომარჯვებული და კომფორტული. თუმცა არც აი ამ სისტემას აქ რამე წუნი მე თუ მკითხავთ იდეალურად მუშაობს. ეს სისტემა რამდენიმე მოდიფიკაციაში სრულდება. ეს კონკრეტული შემთხვევა მბრუნავი თავაკითარი, ნახევრად შემობრუნებული თავაკითარი. მოდი აბა გვაჩვენი კარგად. აი უღე მოტრიალებს თავი. ხო. ნახევარ ბრუნს აკეთებს და ორი საბრძოლო კბილით ეკეტება ლულის სახაზინო ნაწილის უკან წინ უფრო სწორედ მოთავსებულ სპეციალურ ღარებში. ეხლა ავიღოთ ლულაც ვნახოთ და აბრევიატურა ეს ბესტიო, მოდი აბა სანამ მოხსნეს ეს. Best best და black diamond და საუკეთესოა ვიცი და. ამას ყველგან იტალია აწერია უკვე. ეს არის იტალიური ხო, ამას ფორტო იტალიაში შემზადებენ. აგერ ნახულობთ რომ სების დამღაწვა გვაქვს პირველი შემოწმება და მეორე შემოწმების დამღები გვაქვს აგრეთვე ანიშნებელი რომ დამზადებულია იტალიაში. აქ გვაქვს დამღები რომ სისტემა არის powerbore cryo barrel, ანუ powerbore სისტემა ლულისა და cryo barrel ნიშნავს -174 გრადუსზე იყინება სალულე ფოლადი და მე ხდება ამ სალულე ფოლადის დამუშავება დამზადება რომ მაქსიმალურად მოუხსნან სალულე ფოლადს დაწაბულობა. cryo barrel-ი ითვლება ერთ-ერთ ძვირფას ტექნოლოგიად და ერთ-ერთ საუკეთესო მიგნებად გლურულიან სანადირო ტოფებში. იმიტომ მომწონდა ეს მოდელი მე ძალიან დიდი ხანია. არ გეგონოთ რომ ეს მოდელი ახალი მოდელია და გუშინ შეიქმნა რამდენიმე 10 წელი, 10 წელი მეტი კიდე იქნება. 15-ში მე როგორც ვიცი ზუსტად 10 უკვე წელი. ხო 10 ხო რა 10 წელზე მეტია რა არსებობს. ეს 15-შია გამოშვებული ეს ტოფი, მაგრამ შარშანარი ნაყიდი სულ ახალია. ხო, გასაგებია. აი გავლილი სეზონი ინადირა პირველად და საკმაოდ წარმატებით განსაკუთრებით ქედანზე და ხო. ძალიან კარგი დამუშავებული ლულა აქვს. აქვე არის ამონგდები კბილი, რომელიც არის დაზამბარებული, სულ ამაზე ვთქვა ქართულება რომ ასეთი დაზამბარებული ექსტრაქტორის კბილი აქვს, ექსტრაქტორი ქვია, ანუ ამონგდებია. ანუ არეკლა ხდება ამ კბილის მეშვეობით მასრისა საექსტრაქციო ფანჯრისკენ, საელემენტარო გამოგდოს. ეს მყარად არ არის დამაგრებული, ხედავთ, დაზამბარებულია და ერთიურად ზრდის ამ კბილის ექსპლუატაციის დროს. ლულა, როგორც ითხოვს, კრიო ბარელი, ანუ -174-ზე დამუშავებული ლულა და იდეალურად ამოხვეწილი ლულებია. განსხვავება ამ ლულას აქვს ის, რომ სამიზნე თამასა არის კარბონი მოიხსენებათ ფოლადზე 4ჯერ გვანახი აბა მოაბონის კვეთიდან. არა, კარგად რო გამოჩნდეს გამი. ხო, რავია, გამოჩნდება კარბონის სამიზნე თამასა მილიმეტრიანი ფოლადზე 8ჯერ მსუბუქია და 4ჯერ უფრო მყარი. აი ეს მასალა. ნახშირბად ბოჭკოებისგან შექმნილი სპეციალური ასე ვთქვათ შენაერთია, რომელიც ძალიან კარგად ართმევს თავის მოვალეობას აი ამ სამიზნე თამასის შემთხვევაში. სამიზნე თამასა ლულაზე მთლიან სიგრძეზე არ არის მირჩილული.
წინა აქ მეთქილო გაკეთებული სპეციალურ გამჭერ კბილს, რაც მე აი ასეთი გაყრილი ღერძით მაგრდება. თუ ვინტია ეგ თავი. ხო, ვინტია რა, ნუ ეყრება შეგინდა და იმით მაგრდება ეს ხრახლზე ალბათ, ხო? და უკან ყარია და წამოსაცურებელია, ზოგადად წამოვაცურა. სალასკასავით. სალასკასავით კი ბატონო. სამიზნე მოწყობილობა, ამოწყობილი კორა, შუქშემკრები კორა არის აი ესეთი ფორმის, წითელი ფერის. უყურე, აი აქ პასპორტს რო აიღებ, აქ კიდე აქვს მოყვება, აი მწვანე და რამდენიმე მოყვება კიდე ეს სიდიდების, ხო. სიდიდების მიხედვით რა. და ფერიც ახლა ზოგ შეიძლება ყვითელია მწვანე უფრო მოწონდეს. ხო. თავისი გახმული შემოცველი. მაგრამ წითელი კარგია უფრო ღამეში და მწვანე უფრო ნისლის ფერს, ნისლის დროს იდეალურად. ან ყველას თავის დანიშნულება, ყვითელი ფერი უფრო სპორტული სროლებისთვის გამოიყენება და ასე თავის დანიშნულებაა ყველას. ან იმაზეა დამოკიდებული ვინ როგორ მიაჩვევს თვალს. ხო. ეს ირაკლი ბოდიში ახლა რო თქვი -163-ზე როგორც მიხვდეს, წრთობა არის პირიქით დაბალ ტემპერატურაზე, ხო? დაახლოებით მაგდაგვარი რაღაცა. წრთობას არ გავს, უფრო მოშვებას გავს. ოღონდ მაქსიმალურად ექსტრემალურ პირობებში, მაქსიმალურად ექსტრემალურ ტემპერატურებზე. ხედავ მთელი დღე 24 თუ 48 საათი აჩერებენ, ხო? 24 საათია. ხო, დიდი ხანი აჩერებენ, მოკლედ. აი ეს წვრილმანები რა, როგორც ემაში, ყველა მწარმოებელი გეუბნება რომ ამას ვაკეთებ, მაგრამ დაწვრილებით რას ის მიხედვით აკეთებს და რა ტემპერატურაზე აჩერებს და აი ეს დაწვრილმანებით არავინ არ აჟღერებს ამას, იმიტომ რომ ეს ფირმის ასე თქვათ საიდუმლო ფიშკაა და შიდა სამზარეულო ამაგათი. ხო და არც აუცილებელი არ არის. უბრალოდ გეუბნება რომ რა დამზადებული კრიოტექნოლოგიით რა, სტელიუსის ტექნოლოგიით, მაგალითად როგორც ბერტას შემთხვევაში კრიოტექნოლოგიით, როგორც ბენელის შემთხვევაში და ასე შემდეგ. მაგალითად ბრედა ხმარობს სიგრძივ გაბურღულულას, არ ჭედავს, თლიან აიღებს საბლეფოლას და ღრმა ბურღვის მეთოდით იბურღება ლულები და ძალიან გამძლე და კარგი ლულები გამოდის ამ შემთხვევაშიც ერთ-ერთი საუკეთესო. ნუ პრინციპულად უდგება ამ საკითხს. ზოგი მწარმოებელია მაგალითად გარე კომპრესიული ჭედვით აკეთებს ლულებს, ანუ სპეციალური ასე ვთქვათ რიგელია, რომელზეც ამოეცემება საბლეფო ფოლადი და გარედან ხდება შემოჭედვა იმ რიგელის დიამეტრზე. ზოგი აკეთება გლინავს საბლეფო. ნუ ბევრი ტექნოლოგიებია და ერთ-ერთი ტექნოლოგია არის მოკლედ პოვერბორო კრიოსისტემი და არგია ნიუ პოვერბორო სისტემა. თავარია თოფია გამომდგარი და წვრილმანები ჩვენთვის სულ თავარია გამომდგარია და თავარია ამ ყველაფერს ვისაც იწვალა ხარხმა და მოიგონა ეს პოვერბორო იქნებოდა თუ ნიუ პოვერბორო იქნებოდა თუ კრიო სისტემა იქნებოდა, აქვს თავისი თქო დანიშნულება და აქვს თავისი შინაარსი. ანუ აქვს მიზეზი თუ რატო გააკეთეს ასე. ჭირდებოდათ და მიიღეს ის რასაც ელოდებოდნენ მოკლედ რა. ლულა ამ შემთხვევაში გვაქვს 70 სანტიმეტრის და ჩოკუშოეტრო ემოჩერება და რომ ლოზე მოვჭით. ეს ნახე მაგნიტზეა და საინტერესო რაღაცა. 20 როგორ გემოვნებით არის გაკეთებული ხა ასეთებს. მაგნიტი აქვს თავისი, რომელიც ეწევება და იგრავს. ხო, არანაირი დაწკაპუნება და ის არ უნდა აი მაგნიტები აქვს და ხო. განსხვავებული ამოდელ საკითხი რა ბერუმარტიზის აქვე იმას ჩუყური შევეწროების მოსახსნელი და საყანებელი ქანჩი. ისეთი ფორმის აქვს, რომ თუ არ იცი რა არის, შეიძლება აიხო და მოისროლ და გადააკეთო და ასეთი ქანჩები მაგალითად არა აქვს, არ ვინახია ხოლმე ასეთ წარმოებებზე რა. არა ტრადიციული. ხო, ტრადიციული ასეთი სპეციფიკა აქვს და ეს უნდა იყოს ამ შემთხვევაში 20 კალიბრისთვის და 12 კალიბრისთვის. ხო და აქვე 12 კალიბრისთვის დატოვებული ისევ რეზბო აქვს. 12 მეორე მხარეა. ის არის ხო, ეს რა არის ვერ გავიგე. ეს არის შტატული რეზბის მოსუსტებელი რა. არა, ეს არ ჩადის საერთოდ ლულაში შიგნით. ასე მოშდებოდაც. არა, აქეთ ამ მხარე არ ჩადის მეთქი და იქით ჩადის. რაღაცა სხვა არის, ეგ შეიძლება ან პლანკის მოსახსნელია, ან რაღაცა, არ ვიცი რა არის ეგ. ან უკან როგორ ჩადის კაცო. ეს რეზბის გასუსტებელია. ამით მოხსნი. ხო, ეხლა ცილინდრი აყენია. ეს კბილები მიმართული რომ აქეთ არ გაყოლოს. მოხსნის დროს და როდის მაინტერესებს ის კაცო რომ ამერად ჩადის, მაგრამ ჩავიდეს ყველა ვარიანტი.
არა მე ჩოკი რო ეკეთა ისევ ვცადე და არა, ჩოკით არ ჩავა, იმიტომ რეზბას ხომ უნდა მოეჭიდოს ეს. აჰა მე ეს ასუთავს რეზბას რა. აჰა всё გასაგებია ბატონო ჭუჭკით რამეა ხომ კორექტორია რეზბის ხო კორექტორია ხო კორექტორი ქვია კი ბატონო თუ რამე ნარჩენი ჩარჩა ან ჭუჭყი ან ნაღი ჭუჭკი ჟანგი ახლა ამ შემთხვევაში კარგად არის ეს და არაფერი არ წავიდა შვილიშვილებინე ის ჩვენი ცნობილი პისა მაგ წასმული ტაოტი შენ ხო გაქვს მომოგეც ეს მაგ და ძალიან კარგად იყენებ სუფთა არ მოკლედ რა საყენია მოზე ეხლა ცილინდრი აყენია მინდა რომ ქვევიდან ზევით გავყვეთ 4 5 4 3 და გეტყვი რა მაგას ყველაფერს როგორ მაგ ჩაფიქრებული ეხლა ხო ხანჩეთ შვილაპარაკეთ რა შეიძლება ა თავისი საზეთური მოყვა და შიგნით თავისი ბენელის ორიგინალი ზეთი აცხია ესე ლამაზად არის ეგზეთიც არის ხალხო მოგონიათ რომ თლიანი ბლუზი გასაწმენად არის ეგ არის მექანიზმის და საზეთად და ჩოკური შევეტროებზე არის ხოლმე სპარადები მე წვეთს რაღაცას რა ეს ცოტა ხანი გადავდოთ აქეთ ამასაც აქ ჩავაგდებ ესენი არ დაიგარგოს ხო უყურე ეს კი ვთქვით მაგრამ გასაღებზე კი ვთქვით ეს ნახე რა ლამაზად აქვს ეს ხო ვითომ ისეთი არაფერი ამოდის 4-ვე ერთად არის და აი ხელი მოარიდე და აი ესია ჩამოცნული ყველა ერთად გემოვნებიანად ლამაზად ყოხდათ ჩვენი რა სრული ხორვატიიდან მოიცა ხო ჩვენი მეგობარი იყო ლევანი ხორვატიაშია წასული იქიდან დაგვირეკა და გულმა უგზნო ეთყობა რომ წერდით ხო სამნე თამასაზე ვამჩნევთ ორ სამნე ყურას ერთი მოტოსებული არულის ცენტრში და როგორც წესი ასე ემთხვევა ხოლმე ლულის სიმძიმის ცენტრს წესით უნდა დაემთხვოს ხოლმე და წინდა სამნე კიდე ეს უფრო ჟაკნის თემა ალბათ ხო თუ მყვის მყვის და დასამიზნებლად უფრო და სპორტული სრულებისთვისაც კარგად გამოიყენება ეგ ორი სამიზნე მაგალითად და შეეხება ტიპჟიბას აბა ერთი სარემნე ისინი ყულფებზეცა ვთქვათ წინ ისა აქ მაგ ვინტზე ერთი დავინახე და მეორე ერთი სტრაფოსახსტელები უყენდება მოზე აი ხო გავუყაროთ სტრაფოსახსტელია და როგორც ყველა ინერციულ სისტემას განსხვავებული რა ხლა ეს მოხსენი გადავაგდო მაგრამ აქ არის საინტერესო რამე გვაქვს გადატოვებული აი ღია ფანჯარა ой ეგ არ შემიმჩნევია რაღაცა ის გამჭვირვალე მასალითაა შევსებული გადიჭა გამჭვირვალე მასალით შევსებული და აი ახლა დავაკვირდი ნახეთ აქ გადატოვებული შეხედეთ უკვე ქვეშ მე ისა ირაკლი ცუდად დააწვინე და ისე გადავიღებ რომ გამოჩნდეს ეს ფანჯრები და ქვევით არის ჭრილები და ეს რატო თვითში ეს ჭრილები ეს ფანჯრები შეხედო რამდენი ვაზნაა დარჩენილი მე გადახვიდეთ შევდოქტორში ეს ფანჯრები და ეს ღია ვინ უნდა გახდეს მილიონერი ახლა ის მუსიკა უნდა დაიდეს ახლა ვაზნების ანუ ჭეჭი რამდენი ვაზნაა და არის თუ არა საერთოდ ვაზნა მაგის ინდიკატორი ანუ ეს ფანჯარა ქვია რაფიას მოხდა ხო რა სარკმელი სარკმელი შორის ბენელის მიგნება ეს და ავსკუთოში არ შემჩნევია ხოლმე გარდა ამისა ეს ფანჯრის პატარა ღიობები საშუალებას იძლევა რომ მჭიდურ მილს შიდა მომსახურეობის გაწევის დროს აღარ დაგხვდება მოშვება ანუ გაწმენდის დროს რა ჩაასხავ წვეთებში ნუ ახლა ვისაც ეს თოპი გაქვთ მაინც და მაინც შავი ფერის შავი პლასტიკის ვაზნებით კი ნუ დატენით რომ მე იმარჩიო მარჩავდეს ხო თელი კარგად გამოჩნდება წითელი ყვითელი თეთრი კარგად გამოჩნდება გამოჩნდება აი ფანჯრებზე მოხსაუბარი ხალხო და აი ოღონდ რა ტიპჟი მაგრამ ძალიან ხო მოყვანილეო ფორმა ხელში სპორტული აქვს ძალიან ესეთი და 4 კბილზე ეკეტება შიგნით დააკვირდი როგორ 4 კბილი აქვს რომელიც გენეჯაში იჯდება პიტაპირ კორპუსი ამას და სხვა ბედელისაც ეს არის არმირებული ალუმინი ანუ მყარი ალუმინი რომელიც არის 50 ამარკის თუ არ ვწდები A50 მარკა თუ 50 აღარ მახსოვს ისე 100 ძახიან რა ანუ საავიაციო ალუმინია პავეშინი პროჩნასი ასეფია რა გაზრდილი სიმტკიცის ისაუბრე ქართულად მომატებული გაზრდილი სიმტკიცის ხო ხო ნუ რაც არის სიტყვით რა მაგის დედაცვატირი რესივერი ამ შემთხვევაში ლულისკოლოფის 2 წელიწადიდან შედგება ეს არის ლულისკოლოფის 5
ეგ ეგრე დაცანცარებს ცალკე? ზევით არის აი ეს. ეგ ვაფშე დამოუკიდებლად არის, ხო? დამოუკიდებელი დეტალია. ეგეც ის არის თუ ფოლადია? არა, ალუმინია ესეც არ არის. აი ეგ მაგნიტია, ხაბო მიადი ამ არა, ალუმინია ეს, ვიცი რაც არის. ეს ალუმინია, რომელიც ცალკე ინტეგრირებულად არაინტეგრირებულად ზის რაღაც ისინი აქვს შტრიხ-კოდები და ხო. და ნიუანსი კიდე ადრეს ამაყოლე ხომ ყურადღება ხალხო. როცა ინერციული სისტემის იარაღის ტუფის დაშლა ცდილობთ თუ ეს სისტემა არ არის, ანუ პოლისკოპის ხუფი თუ არ წრება, ამ შემთხვევაში პირველი რაც უნდა გააკეთოთ აუცილებელია რომ იარაღი ფეხზე უნდა იყოს შეყენებული. რომ დამწყვილმა ჩაქუჩმა ჩაიძიროს ქვეშ. საშუალება. ხო, ეხლა ჩაიძია. აი ხამოვაზევით და უკვე საშუალებას აღარ აძლევს რომ ეგ ხელითაც ხო შეიძლება ამ შემთხვევაში გადაწყვეტილი გულისაწვდომი ამოწიოთ. ხო, ხელთან შეგვიძლია ჩავკესოთ, მაგრამ და უხერხებელი იქნება და ჯობია რომ გადაიტანოს რა. ჩააწვევი რომ. ხო. და აღარ უშვებს მე ეს და არის ყოლობა ხოლმე და ვერ დავშალეთ რომ შეგეს ფეხზე. შუა ჩაიძირა ეს ჩაკუჩი ქვეშ და მე როგორ ხდება? გადაწვენილი დარჩა. ხო, ჩაწვებოდა და მე როგორ შეგვიძლია რომ ამოვიღოთ ეს მანდაც ალბათ ტრადიციულად ისევ იშლება ხო ნემსისა და გავივლით ჯერაც მიმოს მიხვდით რა გრჩება ამ შემთხვევაში მილური მჭიდი თავისთავად რომელიც უკვე ახ მოხსნა საზრი აღარ აქვს და არაინტეგრირებულია ამ შემთხვევაში დამცემსასხელტე მექანიზმი ანუ ღერძითაა ამ ღერძის ამოღების შემთხვევაში ჩვენ დამცემსასხელტე მექანიზმსაც ჩამოვწევთ ჩამოვხსნით ხვევით და მოხდება მისი წვენდვა თუ რევიზია თუ შეკეთება თუ რაც დაჭირდება მოკლედ რა. შენ თუ გახსოვს წინა ფეშენი რო გქონდა. იმას არ იხსნებოდა და თან გამაფრთხილე რომ არავინ არ არა ეს არ უნდა მოიღოთ იქ ღერძი სხვანაირი ფორმისა აქვს იმას ვერ გამოიღოთ ის ადვილად და ის უბრალოდ ზევიდან ირეცხება და იწმინდება იმის მექანიზმი იქ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია მოხსნათ და ხალხო არ გაგიკვირდეთ და რო ვლაპარაკოთ სიამოტანილი არ არის და რაღაც ახალს ავიგონებ. ეს მექანიზმები რომლებიც თანამედროვე გლურულიან და ასევე არაგლურულიან, მაგრამ სანადირო საბრძოლო იარაღებზეა, ჩვეულებრივად ირეცხება საპნიანი თბილი ცხელი წყლით. ამიჯერეთ ძალიან კარგად, მერე უნდა გამშრალდეს ეს ყველაფერი და შეიზეთოს რამდენიმე წუთი კარგი ხარისხის ნეიტრალური ზეთით, რომელიც ძალიან მალე გვიქნება გაყიდვაში. როგორ შენ? კი ბატონო. მოდი ხარ სანადიროდ შეაგდე მანქანა ლარიანს არეცხში და დააკერხერე. ჯერ აკაფე. შეგიძლია რომ დააკერხოთ რა არაფერი ესეთი არ არის რომ წყალმა გააფუჭოს ეს პლასტიკი და უჟანგავი მეტალი და ეს ჭუჭყები რაც არის კარგი კაფიანი წყალი ძალიან კარგად ხსნის ეს კაფიანი წყალი კარგად ხსნის იქნება გამხმარ დაბინძურებულ ზეთს საცხები რაც ამანამდე მტვერს და აწლის ხო და ნაკრიალებული გასწორებული იქნება რამდენიმე წუთს დააწოთებ და შეგვიძლია იარას აღარ გაკეთებს ახლა დღეს მე ამ ღერც არ ამოვიღებ და ამ შემთხვევაში მექანიზმს აღარ ჩამოვიღებ არანაირი აზრი არ აქვს ყველა მოიცეს როგორ ხდება ტრადიციული სისტემა არა ეს. ხო, უბრალოდ გაწმენდების დროს ყურადღება მიაქციეთ ხოლმე რომ აი ეს გამშვები ღილაკის დაზეთოთ. აი ეს. მოიცადე? აბა გადმოაბრუნე. აი ეს ღილაკი. შიგნიანაც რა. კი ბატონო. ამ შემთხვევაში ეს ახლა არასპორტული თუფის და სანადირო თუფია ეს ღილაკი იმიტომ პატარა და ვიწრო. და სპორტულს როგორია? უფრო განიერი დიდი და ზევით ამოწეული რომ უცბად მოხდეს დიდი დაწოლა და ძალიან ეჩქარებათ იმათ. ხო, ეს დროზე ხო. დროის ამბავში რა, რომ სწრაფად მოხდეს ყველაფერი თემა. გარდა ამისა, გვჩება ჩვენ კონდახი, ტრადიციული ბენელისეული კონდახი, მაღალი ხალის პლასტიკი, თავისი ჩანართებით. რეზინია, ხო? ეს რეზინებია და ეს რეზინი, აი ეს რეზინია. ეს ხო არა დიჩადის. არა ეგ რაჩადის ეგ სალოყია უბრალოდ აი ამ რეზინებს მიმართულება იმ რეზინებს აქვს ეს ფუნქცია რომ გასროლის დროს კონდახი ასე ვთქვათ დეფორმირდება აი ამ მიმართულებით უკვე ამის შესამცირებლად რა დააწვევი აქედან წარმოიდგინეთ აი ამ ორივე მხრიდან აქვს ჩანართები და რეზინებია ჩადებული და კონდახი დეფორმირდება აი ახლა სურგი რბილი აი მაშინ დააკვირდი რაღაცას მაგას რომ დავაწვე დაინახოთ რომ აი ეს და დეფორმირდება. ეს დატოვებულია მაგითო რომ პიჩთან ერთად მოახდინოს კონდახმა უწემის შემცირება. მაგითო სელამაზი გულისთვის არ არის. გარდა ამისა, უყურე ღიათ არ დატოვებული, ნუ მკრიფეთ არ აქვს შეერთებული ზეთ. დააკვირდი ემოთრის დააკვირდი აქ, აი. ხედავ. ემოთრის დააკვირდი აქ. ანუ კონდახს ეძლევა საშუალება რომ
ისიერად შეიგუმშოს და გაიხსნას. ღვედის გამოსაბმელი სულ ეს არის? ღვედის გამოსაბმელი არის სულ ეს, იმიტომ რომ კეთდება სწრაფ სად არის მოსაყოდები? ღვედი მოუხსენი და დავტოვე. ოჩახ. მაინც მოუხერხებელია ხოლმე ეს და გამოგვაყოლებსაშემოდგომოს და იყავი მე. აქ კეთება მოკლედ სტრაფოსახსელი საყოდები, რომელიც პირდაპირ ეყრება შეგინით და იკეთება და ეს რაღაც ძალიან თხელი მეჩვენება და ხო გამძლეა. პლასტიკია ეს და ამას ვერ გატეხავ, ამას გამოგაჩო ჩაუბა მანქანა ვერ გამოგვლიჯა. არსებს ზემი. მოდი მაინც არ გვინდა მას ვცადოთ. არა, არ ნაცოლოთ, რატომ შენი არა. ხო. შახტას რა შეეხება ბევრ საინტერესო. აქ ერთი ცალი ის არის შპონგი ეს. ერთია კი, ერთი წინკბილია. მოლიჯება და მე უკვე ჩადის და მე გიყრება ეს. შახტა არ არის არ ძალიან განიერი, არ ძალიან იმიტომ რომ სპორტული შახტა არა გვაქვს, იმიტომ რომ სპორტული თოფი არ არის, სანადირო შახტა, სანადირო თოფების სპორტულებს რომ განიერებული აქვს ხომ შახტა რომ უცბად მიაყარონ თო შეალაგო შეიძლება არ არის აუცილებელი. დრო დაკარგონ არ შეიძლება. ხო, ანუ ამ ფორმით და ამ სტილით შეინარჩუნოს ეს დახვეწილობა და აღარ ასე ვთქვათ, აღარ თოფი აღარ გადატვირთეს ზედმეტი რაღაცები. მოკლედ ეს ხო, ცოლის ღილაკი მოტოსებული სასხლეთის უკან, როგორც ყველა. საექსპერტო ღილაკი ზევითან არის, ანუ ეს ღილაკი აკეთებს იმ ფუნქციას, რომ ჭეში დარჩენილი ვაზნები, ნადირობის მორჩენის შემდეგ დარჩენილი ვაზნები შეგვიძლია ჩამოვყაროთ, მაგრამ სხვა ვიზდაც შეიძლება ამ ვაზნების ჩამოყება ჩაღაჭყურის გარეშე და ღილაკიდან ხელის მიწოლით ყოველთვის მოწარებოდ. კიდე რა შეიძლება უთქვას, ხო. ზეწოლის მაჩვენებელი კილოგრამში 2.5-დან 3-მდეა, მაგრამ შემთხვევაში 2.5-ზე მეტი არ იქნება ამისი ზეწოლის მაჩვენებელი, ძალიან კომფორტულია გასასვლელად და მაგას ეგ 2.5-დან 3 კილომდე ვეგ როგორი წნევაა? ნუ მიღებული, ნორმალური რა. მაგას როგორ ზომაა? ზუსტია ეგ გაზომვა? ხო, კი, მეც შემოხვალ მაგას, თუ მას გავაჟღერო, რა გავხსოვ ჩვენ საიდუმლოა როგორ აკეთებ ყველაფერს. ასე ჭიროა. იყო დავიტოვო ჩვენ ერთი. იზომება მოკლედ რა. შენ გამოცდილება გაქვს და იმიტომ გეუბნები. ზუსტი წონა მითხარი. ზუსტია, ბატონო, ზუსტი. ამდენი გამოცდილება მაინც ბატონო. გამოცდილება რომ გაქვს, იმიტომ გეუბნები. ხო, მოკლედ სასწორით ხდება რა, სპეციალური სასწორები არსებობს. ბატონო. ეხლავე. ой. წამოდებ გავუჭაქიდან ჩამოვკაჭებ და როდესაც ასხლიტა რომელი ამაჩვენებელს მოხდა მარტივია ძალიან. იმაჩვენებელი ასხლიტა გაიზომება უბრალოდ. და არის სპეციალური სასხლტები კიდე რომლებიც გასხლტის დროს აფიქსირებს იმაჩვენებელს თუ რა ზიასხლტა. ანუ ჩვეულებრივი სასწორი რომ გავუშვებთ მიწევს იმ ზამბარას ისე რომ მაჩვენებელი აღარ დაგიტოვებს. მაჩვენებელს აღარ დაგიტოვებს, მაგრამ გასხლტის დროს არის სპეციალური ესტამიზაზონები. ასხლტის დროს დატოვებს იმ მაჩვენებელზე ის არს მაჩვენებელზეც ხდება ასხლეტა. ზუსტად ეს სასწორები არის, ძველი მოდელები არის, ზამბარიანი მექანიკურები და თანამედროვეებია იყო ციფრულები. ორივე კარგად წუმობს რა. სხვა რამე არ გამოგჩეს ახლა ბარემ ამოვწუროთ ეს თემა და გადავიდეთ მერე ხო, ლულის გაბრყულობა მოკლედ, ლულაზე არ გვიწერია ლულის გაბრყულობა და ვერა 18 და 4 უნდა იყოს წესით. არსად არაწერია? არაწერია, ხო. აი მოდი ამაზეც ვთქვათ რა. აი ეს თვალში მომხდა ეს წარწერა ბესტო და რა, ბესტი просто бестия უბრალოდ თუ BST Black Diamond რაღაცა აბრევიატურა მოკლედ მაგათო თუ გამოვეკიდებით რა არ გვაქვს მაგის ისახით რო დაესწრო და არა მე გავშიფრე უკვე სათითაო თასოებით BS ტრასის ნიშნავს ბერი რაღაცა ალბათ ბენელი ინერციალ სისტემამ რაღაცა ეგრე რა ის არ არის მაშინ best ისე საუკეთესოს ნიშნავს ეს საუკეთესო მაგრამ უყურე best არ არის უყურე B მე წერტილია მე S-ია და მე წერტილი და მე T და S ანუ ის სხვა B სხვა ხო ბენელი სისტემ რაღაცა ალბათ რა ბენელი სისტემ ტექნოლოგი რაღაცა იქნება ბენელი სისტემ ტექნოლოგი დაშლით ვიცით რა ქეთანიშლება ხო ეს თუ არ ვიცით კი ვიცით აღარ დავშლი მაშინ არ გავისვრე ხელს ყოველთვის
ხარისხი არის ძალიან მაღალი. ეს თვითონ ამასალაა, ეგ ფოლადია, ხო? ეს ფოლადია აუცილებლად ეს არის ლეგირებული ფოლადი, უჟანგავი აუცილებლად და უძლებს ძალიან ბევრ ამას ეს ფოლადი ავინახიან გაბზარული ან გატეხილი ან დაჟეჟილიც კი. ეს ძალიან ისეთი კარგი ხარისხის ფოლადია, სპეციალურად დილამისთვის. და ბარემ ხან ეს არის ვარ დავშალოთ კიდევ. აი მღილა კიდან ხდება. დროს კარგავთ ახლა მოხდან მომდის ამოდის ნემსა, მე პატარა ზამბარა, ინერციული ზამბარა, მმართველია და ეს საკეტია რომელიც ნახوار ფონზე კეთავს საკეთებს. აქაც რაღაცა წარწერები აქვს, წარწერებში. აი ბენელი ინერცია სისტემა მაგას ისწავს რა. არა, აი აქ ეს რა არის აქ რაღაცა. ეგ მოს არის მინიჭებული ნომერი არის მოზე და აქ არის ციფრული საინფორმაციო ეს მაგალითად QR კოდივით. QR კოდივით ხო? აი ტოპზე იარაღს და აი ეს ყავისფრად რო აქაც რაღაც ნომერია. ეს ნომერია მინიჭებული აუდიტორიით რა. ამ ნომრით შეიძლება ბევრი რაღაცის გაგება მე. კუდის ნაწილი ხვასთავი ეგრეთ წოდებული ხე შემთხვევაში არის ხოლმე ერთი მთლიანი მონოლიტი, მაგრამ ამ შემთხვევაში არის აწყობილი. თუმცა ამასაც რავი ესე ძალამან დაადგეს რო რაღაც ამას რომ ეგ კონდახში ზამბარას კუმშავს, ხო? გადამოგჩვენე. ეგეც ფოლადია? ეგეც ფოლადი. კარგი ვითხარი, რომ ინერცია სისტემა როგორ მუშაობს ინერციული სისტემა, უკვე მოქმედების ზამბარა არ გვაქვს წინ, არის უკან მოთავსებული და აი აქ შეხედე შეგინ კი. ხედა ბუდოსავით რო კი. იქ ხდება და აქ არის მოკლედ მოთავსებული ეს ზამბარა, რომელიც უკანაც უღმენ საკეს და დაგვაღამდა ბიჭო, დაგვაღამდა. ახლა მოდი ავაწყოთ ტოფი და დავიწყოთ გასროლები. შე როგორც ამბობ, მეორე განყოფილობაა, არა? სახელზე გატყოთ განყოფილებას. ვიწყებთ მეორე განყოფილებას. ერთი რა მინდა ირაკლი ვთქვა, იცი, მე წინა ვიდეოს გადავხედე, ჩვენ რო ლანძღეთ და ერთ ამბავში ვიყავით, ხო გახსოვს ის გლავპატრონის ლურჯი ისა. აი სულ რო ნაკლებად მიდიოდა და ვერ მოვარგეთო ფეშენზე. ეგრე არ იყო ვიდეო ვნახე, დაბლა იყრებოდა და მანდ რა თემა იყო, იცი? აი 1000%-იანი დარწმუნებული ვარ, კონდახი იყო დასარეგულირებელი და შენ ქონდა ქვევით, იცი, ვიდეოზე ჩანდა 3 წლის წინ იყრებოდა ბევრი ისა საფანტი. ხო. ხო და ეხლა უკვე გასროლის მომენტში დავაკვირდები და შეიძლება ცოტა ლულის ზევით აწევა მოგიწიოს. მოკლედ დავადგინეთ რომ ლულის გაბურღულობა არის 18 და 3 მმ. ვიპოვეთ წარწერა. ვიპოვეთ. ლულაზე არის წარწერა მონაცემებში ვნახეთ, ამოვიქეგეთ. მაკულატურაში და მოკლედ იქ მინიშნებულია 18 და 3 გაბურღულობა ლულში დაარხისა. ეს 18 და 3 მმ ხალხო არის იტალიური სტანდარტი. იტალიელები აი ძალიან ხშირად ბურღავენ ამ გაბურღულობით. ბენელი კონკრეტულად რა 18 და 3 ბურღავს ხოლმე ხშირად რა. მithmetos და კრიოა ლულა. მაგრამ ჩემ ბრედას აქვს 18 და 4. კრიოლულა და ეს ჩოკებიც კრიოა, აწერია ჩოკებსაც თვითონ რომ კრიო ჩოკებია და ეს მობილ ჩოკი არ არის 5 სანტიმეტრიანი, ისინი 7-იანი. კრიო ძვირფას ჩოკებია მოკლედ რა. ეს კრიო ტექნოლოგია დაძაბული ჩოკური შევიწროებია. მთლიანად იძირება და ხრახნი აქვს თითქმის შუაში რა. ანუ წინ არ გამოდის სულ წინ არ გამოდის. ლულის წინ არ გამოდის. თუმცა შესაძლებელია ამაზე დაგრძელებული ჩოკის მორგებაც უპრობლემოდ. ხო, კრიოს თუ შევიძენთ გარე ხო, ჩოკს. ასეთ ან კიქსი, ან პატენმასტერი, ან ბრეილი ასე. უნდა იყოს მოდელისთვის განკუთვნილი რა, ყველას ვერ დააყენებთ. რა ისევე როგორც აწერიათ ხოლმე რომ დაუშვათ კიქსებს ან რა ქვია ბილმანს რო არის მობილ ჩოკი არის 5-იანი, ანალოგიურად ეწერება რომ არის კრიო ჩოკი. ეხლა ესეთი გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული. გავისვრით ჩვენ ყველა ჩოკიდან ესეთი ქარხნულ ვაზნას, ეს არის აზოტ სიბირის პირველი ნომრები 35 გრამიანი. ოღონდ სამჭრილიანს შემოვიტოვებთ ბოლოს, სამჭრილიანით სულ ბოლოს გავისვრით, რომ მაგით კიდე სხვა მინდა გავისრულო. სხვა ვაზნები და ყოველ წუთში რო არ მოხსნა და დავამაგროთ. აბატონო შენ ეს აზოტ სიბირი და დავწყოთ. Грибовой карету где? Карету. Азот Сибири. აზოტ სიბირი 4 მმ 35 გრამი. სავარაუდოდ დატენილია ირბისის დენთზე. ხო. ირბისია, აწერია კიდევ ირბისის. სიბირია ეგა.
სიბირი, იბის, ტიპჟერდა იგივეა. მოკლედ სასესხლე. ფაზზე მოვედი. ავდექის. კონტეინერშია ვაზნა. ხო, ეს ჩვენი ქვა ისე ვაგდია, მანძილზომით გადავზომეთ და ეგ არის 35 მეტრია კლასიკურად სამიზნემდე. ასულა. პირველი გასროლის შემდეგ ესეთი შედეგი მივიღეთ, ეს არის პირველი ნომერი, მარცვლები არის ძალიან ცოტა, 4 მმ-იანი მარცვლებია ზედაწერია და ეს იყო პირველი გასროლა ცილინდრით, აზოტის ვაზნა სიბირი, ნომერი 1 35 გრამი. ეს ახლა ცოტა რო არის, თან ცილინდრით იყო ნასროლი, არაფერს არ ნიშნავს, რომ ჩვენ უბრალოდ გვაინტერესებს ჩოკების შევიწროების მიხედვით, როგორ იმას იზავს. გაიზრდება მარცვლების რაოდენობა. ჩოკი შევცვალეთ, დავაყენეთ 4 ჭრილიანი. იგივე ვაზნა. ასულა. აგი წინ. იმედია გამოჩნდება ახლა. ძალიან დიდი ნახრეტებია და შეიძლება აღარც დაჭირდეს ის წინწკლები. ესე იგი ჩოკი რაც უფრო წვრილდება, მხიარულება მატულობს და რაოდენობაც მატულობს სამიზნეზე. აი, მარტოს წარწერა გავუკეთე. მეორე გასროლა 0.25 ჭრილი აზოტი, ნომერი 1 35 გრამი. ჩოკი ისევ შევცვალეთ, ამჯერად 2 ჭრილიანი. ნუ 75-იანი. ხო, 3 ჭრილიანიც უბოლოსთვის გვაქვს მოტოვებული. ვაზნა იგივე, მანძილი იგივე. კარგი იყო. მესამე გასროლა 0.75 3 ჭრილი აზოტი, ნომერი 1 35 გრამი. აი ალბათ კარგად ჩანს. ჩოკი ვიწროვდება, ნახრეტები მატულობს. კარგი შედეგი აქვს ძალიან. ზედაწერია რომ ეს პირველი ნომერი თვითონ საფანტის მარცვალი დიამეტრში არის 4 მმ. ჩოკი შევცვალეთ, ახლა დავაყენეთ 1 ჭრილით. და იგივე ვაზნას გავისვრით ახლა ყველაზე ვიწრო შევიწროებიდან. წესით ახლა ყველაზე მეტი მარცვალი ახლა უნდა კონდეს მოხვედრილი. ნახე რამ სიშორეზე გაისროლა, ეგეთელ 3 მეტრით წინ გდია. ზუსტად ჩვენს წინ. დიდი ენერგეტიკა აქვს ძალიან. წავედით ნახოთ. ეს იყო მეოთხე გასროლა, სრული ჩოკით 1-დან 0, ანუ 1 ჭრილი აზოტი, ვაზნა იგივე, ნომერი 1 35 გრამი. მარცვლები კიდევ უფრო მეტია მეყრილი, ალბათ ჩანს. სინთეზის უფრო დაზიანებული. კი. ეს ახლა ფლომასტერით აღარ აღნიშნეთ, 4 მმ-ია მარცვალი და საკმაოდ დიდ ჭრილობებს ტოვებს. და იმედია კარგად გამოჩნდება. ეხლა დავაყენეთ ბოლოსთვის მოტოვებული 3 ჭრილიანი, ანუ ნახევარი ჩოკი. ჯერ ეს იგივე აზოტი ვისოლოთ პირველი ნომერი. და მე რო აღარ ხსნათ ყოველ წუთას გავყვეთ ნახევარი ჩოკით 3 ჭრილიანით. დანარჩენი ნომრები კიდევ ვისოლოთ რამოდენიმე. შენს პირდაპირ არ გადაუხვიო, სულ პირდაპირ, მარცხნივ ცოტა. მარცხნივ, წადი პირდაპირ. აი ეს იყო მეხუთე გასროლა 3 ჭრილიანით 0.5 შევიწროება, ნახევარი ჩოკი, აზოტი, ნომერი 1 35 გრამი. როგორც ხედავთ, აქ მოხვედრილი მარცვლების რაოდენობა სრული ჩოკის მერე ისევ შემცირდა.
ჩოკები მუშაობს. თან კარგად მუშაობს. რეალურად. ეხლა იგივე სამი ჭრილით ვესროლოთ ეს გლავპატრონის მაღალი სიჩქარეო 7 ნომერია ეს 34 გრამი. მაშინ რომ არ მოგვეწონა ამის შედეგი ბენელი ფეშენზე ეს როგორ გაისვრის იგივე სამი ჭრილით ვნახოთ. მე მაინც მგონია რომ მაშინ კონდახის თემა იყო და ვიდეოზე ჩანდა რომ დაბლა ეყრებოდა. აი ამ 7 ნომრის კონტეინერი ვიპოვე, ნახეთ რა კარგად არის გაშლილი. გადასარევთ ის დანარჩენი პირველი ნომრის ვერ ვიპოვე და ისინი ბიჭო უკონტეინეროები ხო არ იყო. ხო, მაგას აღნიშნავთ 7 ნომერზე ახლა მარკერი დაგჭირდება, იმიტომ რომ არ გამოჩნდება. ეს იყო მე-6 გასროლა. ნახევარი ჩოკი, სამი ჭრილი, გლავპატრონი, ნომერი 734 გრამის. მაღალი სიჩქარე, მაშინ რომ წინა ფეშენზე ცუდი შედეგი ჰქონდა. აქ ნახეთ რა კარგად გაანაწილა. ირაკლი შენ რამე შეუცვალე დამიზნებას. ესე იგი მაშინ კონდახის ბრალი არ იყო დახრის და ანუ ვაზნის იმაზე ლულაზე თოფზე მორგების თემაა რა. სხვა პარტია ვაზნა იყო, არ ვიცი რა ვიცი. ვაზნა იგივეა, ერთი კოლოფიდან იყო ამოღებული ისინიც არ მე სულ შემიძლია. იძახი ხოლმე ყოველთვის რომ მე დამიზნებით უბის და ერთნაირად. ყველა ტესტის დროს ისი სხვანაირად აზრი არ აქვს. დამიზნების ტექნიკური შეცვალა სხვადასხვა შედეგს მიიღებდა. უმიზნებ ერთნაირად და ეგ არის რა, უბრალოდ ისე. ამას გაცილებით კარგი შედეგი აქვს. კი, თანაბარი. ეხლა ჩემი დატენილი 26 გრამი ვესროლოთ ქაღალდის კონტეინერში და ვნახოთ. ეხლა გავისვრით 7 ნომერს ჩემ დატენილს 26 გრამი ქაღალდის კონტეინერში. შევადაროთ გლავპატრონის 34 გრამს ქაღალდის კონტეინერშია ეს როგორც იცით. დენთი არის მაქსამის დენთზე შესაბამისი წონით დატენილი და თავის მოხვევაც კარგად აქვს გაკეთებული. მანძილი არის იგივე. გადატენა ხო ჩვეულებრივად 26 გრამი. კი, აი სად არის, სად გდი, აი წინ, აი. დაახლოებით 2.5 მეტრი. ძალიან ისეთი გული გასროლა იყო. პროტეინს არ გეტყვი რომ ეს 26 გრამი ყოველთვის კაი შედეგს იძლევა ხოლმე და არც ახლა არ იქნება გამონაკლისი მე მგონია. მაინც და მაინც 26 გრამი, იმიტომ რომ ჩემ ატანეოზე 24 გრამი, 50-50-ზეა ხანტენი და ხანარა. 28 გრამს უეჭველი ტენის და აი 26 გრამებს რაც დავიწყე, შუალედური ავიღე 24-ს და 28 გრამს შორის 26. მაგასაც ტენის ჩვეულებრივად. მე-7 გასროლა 0.5-იანი ნახევარი ჩოკი, სამი ჭრილი, ჩვენი დატენილი ნომერი 726 გრამი. ქაღალდის კონტეინერში ხო, რომ არ დაეგლისოს ლულებში. აი ესეთი შედეგი მივიღეთ. როგორ მოგწონს ირაკლი? დენტის საფანტი გასაგებია 26 გრამი. დენტი რამდენია? დენტი ამ შემთხვევაში მაქსამი მივეცი, ყველა როგორც სჭირდება ხოლმე 28 გრამს, 1 და 4-ია. 1 და 4-ია ხო მაქსამი. ეს არის ჩემი ფავორიტი ოზნა. მიუხედავად იმისა, რომ ნახევარ ჩოკიდან არის ნასროლი, როგორი კარგი დაჯგუფებოდა. წარმოვიდგინე სრული ჩოკიდან რო გესროლა, რა იქნებოდა. ჩათვალე რომ ერთი მუჭა საფანტით მეტი იქნებოდა ალბათ. უფრო დატვირთული მოდი იქნებოდა. სავსებით საკმარისია ახლა 35. მაგრამ ესეც იმას თავიდანვე. ესეც ძალიან კარგი არის ახლა ეს. თანაბარი გადანაწილება, რაც მთავარია და 35 მეტრი ახლა არ არის პატარა მანძილი რეგულარიანისთვის რა. თან არ დაგავიწყდეს რომ 7 ნომერს საფანტზეა საუბარი. 35 მეტრი არის მე-10 თუ მე-11 სართული. გამოვიდგინე. აი აქედან ამდენი საფონტით რა უნდა წავიდდეს სროლა ის ელემენტარი. მე-9 სართულია, მე მგონი 30 მეტრი. ხო. ნუ კიდე ხრუშოვკის 2 სართული დაადგე 2.5 მე და 35 მე-10 მე-11 სართული. ხო და ყურე მე რას ვიძახი ისი რომ იგივე დაწენილი ვაზნა თუ მაინც და მაინც გეშორა მანძილი ნახევარ ჩოკისთვის სრული ჩოკი დააყენე და ჩათვალე რომ გაცილებით უკეთეს შედეგს დაგიდებს. ანუ ვაფშე ცილინდრი დააყენე.
ან ცილინდრმა შეიძლება უფრო მოსწოს გამეჭხეროს, მაგრამ აი ნახევარ ჩოკიროაზე ჩიდებს, ხო? წარმოვიდგინე ამაზე მეტი დატვირთული ბადა ექნებოდა ჩოკიდა რო ესროლა. ან ორხაზიანით. ხო, ან ორხაზიანით. ბატონო. მაგრამ მე რას ვფიქრობ, იცი რომ 26 გრამიანი ვაზნები რეალურად ქარხნული დატანილი არც გვხვდება მაღაზიაში გაყიდვაში. და რეალურად კაი შედეგია. ერთადერთი მაგ აზოტი, მაგ BQ 26 გრამიანი და მაგის მაგის აღარშიშოვება. ხო. აღარ არის ეგრე. კონცის იყო 7.5 სპორტული ვაზნები იყო. ბატონო, სპორტული მაგ მაგი რამოდენიმე კოლოფით კიდე დარჩენილი და კარტონობის არ დაგავიწყდეს რომ დაბალმუხტიანი ვაზნები, დაბალი მუხტის გამო გაცილებთ უფრო სწრაფი ვაზნებია სპორტული ვაზნების სპორტულში ყავს 450 460 მეტრამდე დიამეტრები. სუბუქია ტონჭური. გარდა ამისა კიდე უყურე შენ არ ხმარო პლასტიკის კონტეინერს რომელიც წონას მატებს. ქაღალდი ბევრად უფრო სუბუქია თან ხაერში იშლება. ანუ ფაქტიურად შენ სუფთა წონა აქვს მიცემული 26 გრამი. იმიტომ ხაღალს აწონა იქნებოდა გრამი, აი იქნებოდა. და რეგი ფქვება თან გამოდის თუ არა. მაგის ძირითადი დატვირთვა არის რომ ლულაზეა დაგლესვა არ ლულაზე არ მოხდეს ხო მიგლეს. დაიწოს სულ. აი ზუსტად გამიანები მოწოს. მაშინაც გითხარი ახლა ზეუნები. რატო ფინანს არ ვისროლით ყველა კაი შედეგს დებს. ხო. სტაბილურად კაი შედეგს იძლევა. ისიც რო ვისროლეთ პომპა ატროქსით, იმაზეც კარგი შედეგი იმას ხო. კაი შედეგი და კი. მე მოკლებული. გეუბნები ყველაზე მეთქი, რაც აი ხო ვაკვირდები, ყველა რომელიც ჩვენ გავტესტეთ სანადირო ტოპები. ყველაზე, გამონაკლისი კი ყველაზე მაქვს საუბარი 26 გრამი, აი ეს დატანილი არის ძალიან მაგარი. და რაც მთავარია, ინერციული სისტემა ტენის ხო ჩვეულებრივად. ტენის ჩვეულებრივად და პრობლემას არ გიქმნის. ზამთარია, ზაფხულია, სიცივეა, სიცხეა და მუშაობს კარგად. ხო ნახე ვაზნა რამ ხელაზე ეგდო 2.5 მეტრი იყო ამომგდელი ფანჯერიდან. ცილინდრით და საღამოს მოფრენაზე გინდა ქათამი გინდა იხვი, რა მაგარი кайფი იქნება. ჩეროგზეც მაგარია ეს. ხო. საღამოს მოფრენაზე გეუბნები, ახლა შემიწევს სულ რა. ხო. ძალიან მაგარი кайფი იქნება. არა ხო ხედავს ახლა რა თუ მარა ხარ და მე დაინახავ რომ ძალიან თანაბარი შლაბ და ძალიან საკაიფო შლაბ განიერი ახლა ამაში კი უნდა მოახედოთ თუ მონადირი ხარ სროლელი ახლა ფრენავით უფრენელი ისა გინდა ქათამი გინდა ისა ო ეხლა ერთი ბონუს გასროლა გავაკეთოთ შენიც რა გასროლაც იქნება და იქ ვიტყვით ყველაფერს მიდიება სიგი დღეს სროლები დავამთავრეთ და როგორც ტრადიციულად სად იყო და სად არა კურდღელი ამოუხდა ისევ ირაკლის კაიჭი და ბაჭია კაიჭი და ბაჭია ხო და ამ ბაჭიას ეხლა დავაკრეჭინებთ კბილებს ეს არის მოიცა აზოტი ენერგიის ეს ქარხნული ვაზნა არის უბრალოდ თავი ჩაუხვიე გაუდიდე კიდე კარგად ბორტი ეს არის 4 ნომერი 32 გრამი აზოტი ენერგი ნომერი 432 გრამი თოფზე ისევ ნახევარი ჩოკი გვაქვს 3 ჭრილით და დღეში ოჭამს კულტურის რაგუს თუ ვერა ჯერ დაარაგუნე და რაგუ მერეჭამე ნახე რამ სიშორეზე გაისროლა ეგე იქით მარჯვნივ წინ მიდი 1-4 მეტრში მიდი საფანდი გაქვს რა მე კარგად არის მორტყმული რა გინდა რაგუ გიჭამია აბა დანიშნე ტირში ერთი თვალში წყარფში წვერში 2 ცალი ხვიტანაცაა გულში 1 ცალი ღიბში 1 ცალი ფეხში 1 ცალი ფეხში მეორე ცალი ფეხში მესამე ცალი საკმაოდ რომ უკვე კურდღელი 1 2 3 4 6 7 8 9 ულვაში რო ესდება იქაც მორტყმული აქვს სადა ულვაში რო ესდება ხო კბილთან ულვაში ხო არის რა აკაკ ორი აკაკ ერთი დანარჩენი აბა გარშემო ფურცელზეც აღნიშნე აი აგერ არის იგი ეს კაცი კურდღლის რიცხვაა რა დაძინებული კურდღლების ხდა შენ წარმოიდგინე აქ იქით კიდე ნაპირზე თეთრი მარჯვენა მაკულატურის კურდღელს ამ დღეში აგდებ ცოცხალს რას უზავ Bugs Bunny ვიდრეღა Bugs Bunny ფილმს ბაქსპანი Bugs Bunny მე რა უნდა ჩვენ გადაგვეკიდა
ესე იგი, როგორც სიტყვიან განაჩენის გამამტყუნებელ ნაწილში რა სიტყვი? ერთი მიატყმა შარტედა თან. პაპაუს. დაპაუზებული იყო? ხო. მიაწევ თუ დავწო. რაგლებად პორცო. ბოლო შემაჯამებელ სიტყვაში, ანუ განაჩენის გამამტყუნებელ ნაწილში რა სიტყვიან გამამართლებელში? მე რო ვარ თქო ამ ტოპზე რო კარგია მეთქი ეს ნახევარ მოსოფლიო მეძის და ქართველი მონადირეების დიდი ნაწილი ვინაც იცნობს ამ კონკრეტულ მოდელს წარმოდგენა აქვთ რა იარაღიც არის. მიუხედავად ამ ტოპის დიდი ფასისა სრული უფლება აქვს ჩვენ ბაზარზე იყოს ეს ტოპი და ასე ვთქვათ იმსახურებს იმ ფასს რა ფასის ადებს რა მოკლედ რა მაღალი კლასის სანადირო ტოპია რომელიც იმედიც ალბათ არასოდეს არა ამოგეწურება რა ყოველთვის ექნება იმედი სასურველი მოდელია ჩემთვის ერთ-ერთი სასურველი მოდელია იმ რამდენიმე ბრენდის ტოპების მოდელების შორის ერთ-ერთი არის ეს მოდელიც და დიდი ხანია უკვე ძალიან მომწონს ეს მოდელი ამ მოდელზე მე რა მაგიცი თვითონ ბენელის ოფიციალურ რეკლამაში დაათრევს ვიღაცა სტაფილოსფერი ჟილეტი აცვია ბუჩქებში წყალში აგდებს მიაგდებს მოაგდებს აბურთავებს პლასტიკის კონდახსია და კერამიკული დააცვა ხილულოს გარედან ვარენენი ეს ვარენენი არ არის სპეციალური დავწოვი ფერა რომელიც ძალიან სულ იკაცრება არ იკაცრება ადვილად რა იმიტომაც დაათრევდა ეგრე ხო და იტანს ყველაფერს იტანს რა ერთი რაც ამ ტოპს აქვს თუ შეიძლება თითიდან გამოწვეული მინუსი დავარქოთ ეს არის ღამის მოფრანის დროს იხსენადირობისას აი თეთრი ჩამკეტის სისტემა და პრიალალულა თვარის შუქზე ძალიან ლივლიბებს და რაღაცა გადააფარო რომ იხვი მოგეხსენება გინადირია ხო და როგორი ყურადღებიანი თვალი ერთი რამ თუ გაიბწყინა ჩასაფარების ადგილიდან იქ აღარ მოგეკარება ის ერთი ეგ მინუსი აქვს თუ ასე შეიძლება მინუსო დავარქოთ მაგრამ ბოლო სანთელს წაიღებ და გაჭვარტლა თვარიან არა მე ის მოხმე გადაფარებული შარფი მოხმე გადაფარებული საკეზე ხელები მოხმოდებული ზედ რომ არის პრიალოს და არის ჭვიალოს მოდი რა იხვი მოვიდეს იქამდე რომ აი მაგისანა რეგლი შეეშინდეს და შესაბამისად ბოლო გადააკრავ შავი იზოლაციას თუ ანარქიას მიუხედავთ ამ კამუფლირებული მოსმო თავარი იხვი იყოს იმ დონემდე მოსული რომ რა თქმა უნდა ის დაჯდა ნუ ჰაი კლასის ტოპია რა გიგით რა სხვა მიუხედავად იმისა რომ არ არის ის ტებჟერზე და კონდოქსზე მე ეს კომპანია ერთ-ერთი ტოპია რომელისთვისაც ვეგუები აი პლასტიკს აი ამ მოდელისთვის რა მე ხე მიყვარს ცოცხალი სუთქავი ესეთი კარგი ხარისხის კაკალი მაგრამ აი ამ მოდელზე ვეგუები მას რა მოდელს უნდა უხდება კიდევაც ეს პლასტიკი და უნდა კონდეს კიდევაც პლასტიკი იმიტომ რომ აი კაი ტიპია რა ისე დღეს რაც ვისწორეთ რა ვაზნაც არ ვისწორეთ ეხა ბევრი არ გვისვრია 7-8 წელი იყო მაგრამ მე ყველას შედეგი მომეწონა კი მაგრამ მე წეხანაც ვთქვი მე ვიდეოს გარეშეც გითხარი რომ ის 26 გრამიანი ვაზნები ჩემთვის გახდა ფავორიტები იმიტომ რომ რა თოფიდანაც არ ვსინჯეთ რა გაბურღულობიდანაც არ ვსინჯეთ ეგ ვაზნები აი მოლოდინს გადააჭარბა რა აი რა გითხრა ალბათ ყველა ვაზნის წარმოებელს უსურვებდი რომ ეგეთი ხარისხი დაეთენოს თქვები რომ ეგეთი თანაბარი შლა და სხვადასხვა რა უხდება რა განიპურებს თავით მაგას რა მგონია ქაღალდის კონტეინერი რომელიც ჰაერში ვიფშნება და აღარ მიყვება მოსაკვია საფონტის კონას ბოლომდე არ მიყვება და არ ჯგუფს არ უშლის რა ეხლა ვამბობ ბენელის გასაგებად ბენელი საქართველოში მომისმინე მოდელები ამომეწურა უკვე შეგიძლია მოგვაწოდო და დავტესტოთ ხო თუ ვიყურებთ რა თქმა უნდა ხო გეგმაში გვაქვს ჩემი ბრედას დატესტვაც ჩემი ტოპებიც აღწერած და ხო და კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ ვიდეოს ქვევით იქნება ჩემი YouTube არხის მისამართიც და იქნებ გადმოხვიდეთ და დამა ფოლოვეროთ რა ქვია იმას გამომიწეროთ subscriber-ები დაგემატოს subscribe ჩავსვავ აქ ახლა ბოლოს დასკვნითი სიტყვის შემდეგ შენი არხის ეს იქნება ვიზუალს მადლიერების გამოხატვის ყველაზე ესეთი საშუალება თქვენი მხრიდან თუ იქ მე კომენტარებში ხო დაამთავრე თუ გაქვთ ამის სურვილი რა თქმა უნდა თუ არ გაქვთ ახლა ეს არის ირაკლის YouTube არხი
ზეღარ ვამბობდით, მოძებნეთ, გადმოდით, გამოიწერეთ და გამოვაცოცხლოთ ეს არხი და სადღაც 431 გამომწერია, 55 ვიდეო უდევს ირაკლის. ხო და ახლის გაკეთებას ჯობია ისევ ეს ძველი აღვადგინოთ, გამოვაცოცხლოთ, რომ იარსებობს ამ არხმა განვითარდეს და გამომწერებიც დაემატოს. კომენტარებში ძალიან ხშირად გთხოვთ ხოლმე, რომ ხან რენოვა, ხან რაღაცა, ფენომა. ჩვენს გარშემო, რა ვიცი, რასაც მოვიძიებთ, ეტაპობრივად ყველაფერს გამოვაჩენთ და კი ბატონო. აღწერას მოვყვებით, გავისვრით, გაჩვენებთ. აქ არ არის, თუ ერთმა დამიწერა, რომ მოიცადე რომელიღაცა თოფზე წერდა, რომ რაღაცის შედეგი დამალეთო, მერე გაისროლეთო და მეთქე რა ვის რაში აწყობს, ჩემი არ არის არც ერთი და შედეგი დავმალო და ეს მაგარია, ეს ცუდი ეგეთი რაღაც აქ არ ხდება. არც მაგდენი მონტაჟია შეგვიძლია კიდე ხალხო დამჯერეთ. ხო, რაღაცე ჩვენ ინტერესებში არ იჯდება არანაირად. არანაირად, ხო, არც შემომტანი ვართ, არც გამყიდველი ვართ, არავინ არა ვართ, უბრალოდ რეკლამას ვაკეთებთ, კიდე უბრალოდ განვიხილავთ. ჩვენს საახლობლოში, ჩვენს გარშემო, რასაც მოვიძიებთ, ვცდილობთ მოვყვეთ და გაჩვენოთ. აი დღეისთვის სულ ეს იყო. ხო და აი არხი გამოიწერეთ და კომენტარებში კიდე იაქტიურეთ, რომ წინ წაწიოს YouTube-ის სივრცეში ეს ვიდეო და რაც შეიძლება მეტად გამოჩნდეს. პირველ გვერდზე ხოლმე როგორც YouTube-ს რო გახსნით და ბევრი რაღაცა ვიდეოები რო ჩანს, თქვენი აქტიურობა და კომენტარები და ლაიკები, თუნდაც ლაიქს თუ დაწერ და დისლაიკი, ეგეც აქტიურობაში ითვლება და ეგეც კარგია. ხო, მოგეწონოთ რა აუცილებელია რომ დაალაიქოთ, დისლაიკი მიეცეთ კაცო. აბა რა. ყველას ხوار მოეწონება, ყველას მოწონებს. არაფერი კეთდება ამ ხომაზე. აქტიურობას მოყავს დამატებითი გამომწერები და მე უკვე როგორც დასაწყისშიც გითხარით, თუ კი რამე შემოსავალი იქნება ამ არხიდან, ისევ არხს მოხმარდება, ან გადასაღებ საშუალებებს შეიძლება ტყვია-წამალი და ასე შემდეგ. გახდება უფრო საინტერესო ჩვენი ვიდეოები და ინფორმაციულები. საშუალება მთავარ. დროებით, აბა კარგად იყავით ყველა. მომავალ შეხვედრამდე.